Donald Trump's თავდას ხმას ეხმაურებიან საქართველოში ცალომ მეზურაბიშვილი განცხადებას სოციალურ ქსელში ავრცელებს და მომხდარის გამო შეშფოთებას გამოთქვამს. ღრმად შოკირებული ვარ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტ ტრამპზე განხორციელებული თავდასხმით. პოლიტიკური ძალადობა სავალალოა და დემოკრატიაში ადგილი არ უნდა ჰქონდეს. პრეზიდენტ ტრამპს და ყველა დაშავებულ სწრაფ გამოჯანმრთელებას უსურებ და უსამძიერებ ამ თავდასხმის დროს დაღუპულის ოჯახს, წერს საქართველოს პრეზიდენტი.